it is befitting that I leave the game just like I came in, beating a big bad monster who knocks out everybody and no one can whoop him. I'm free now that I'm no longer a slave. Then I want a name of my ancestors, Muhammad Ali. Like a Chinese, how could a Chinese look named Robert Smith? Როგორც მუჰამედ ალი, არ მინდა მედალი, ფრიჩემ ზუსაფ თხოვებას და როგორც მეტალი, ვიცა უზრუნო ყოფას, როცა გონებას მინანტებ შემი ინსტრუმენტალი, ბასრი როგორც მახვილი, და მსვიარ ვარ დაღლილი, უბრალოდ შემი ადგილი, მომანიჭე განვილით, ნააზრები გონებით, გადმოცემა მონდომებით, თუ რა იმისი შიგაქვს იმოძრავე კონდომებით, ამ სიმპტომებით, სახელად პრინციპები, შემდგარი არის ბარიერი, ვერ გადაახდები, თორემ ამ უცნობი გახდებინა ცნობების, თვის და ყველა ჩვენთან გასახვდები დასასრულის პირს ზალადობა ძირს აქ კამათი არ ღირს რომ ადამიანს უყვარს თვითნებურობა რა ზრის გონება განძრიე ნუ აი კიდე ბჭირს მარტოობა და ძლიე თუ ურთიერთობა გიჭირს I took up the world You must listen to me I took up the world ამ გზებს ვერ ვუმუღამებ, მაგრამ რითმებს ინსტრუმენტალებს უხამებ და თუ შენ ვერ გაიგე ამის აზრი და ხარ მწუხარე არც გაატრაკო რადგან ვენაში სისხლი მაქვს დუღარე ერთი ორჯერ შემოუარე ჩემს ეგოს ვინილი კერგოს გამარჯვებული თავის როლს მოერგოს სანამ მოვცხება ბერგოს შიშველი ხელით ყველას ვინც მოისურვა და ხმარება ჩემთან ითხოვ და შველა სანამ რითმებს ვკრებ ჩემს ძველ ფანტაზიაში ჩავაბარებნი ვიღებდი ძილდო სამისიაში რეპი არის რინგი ჩემს ძველ ფანტაზიაში ამ მებძოლები გასი უსკლე პირველი სიაში ჩამარხეს ამბიციაში ვარანახდირების სიახში შენს გახდი ტემპის ნაწილი და მეძებავ სტრიაში თუ გინდა მეტის გაგება საერთი აქციაში მიიღე მეტი რეპი გავცელე ნაციაში